ხოლო გავამბროლოთ 1.45 ჯერ 10 ხარისხად როა 9 ჯერ 10-ის მინუს 9.2 ჯერ 10-ის მინუს 12 ხარისხსა და 3.1 მეასედი 10-ის მინუს მეხუთეზე და გამომსახოთ ეს ნავროული 10 წილადის სახითაც და სტანდარტული ჩანჭრის სახითაც. ესე იგი ვამბროლებთ 1.45 მეასედს 10-ის მეერვე ხარისხში, ანუ ეს შეიძლება ძმოცმული გვაქვს 1.45 მეასედი ხარისხად 10-ის გამბროლებული და 9.8-ზე ეს პირველი რიცხვია. ამას ვამბროლებთ 9.2-ზე 10x - 12, ანუ 9.2x - 12-ზე ვამროლებთ და შემდეგ მოდის 3.1 მეასედი, 3.1 მეასედი 10x - 5. აზეთი ჩანაწერი ნიშნავს, რომ ვაპირებთ გავამრავლოთ ეს გამოსახულება, აი ეს გამოსახულება ამ გამოსახულებაზე და ამ გამოსახულებაზე. ან გამრავლებვის ნიშანი არ წერია ფიგურებს შორის, მაგრამ ისინი გამრავლებითა დაკავშირებული რეალურად. ნიშნობა არ აქვს თანმიმდევრობით გამომრავლებთ, ამიტომ მოდი ჯერ გადავამრავლოთ. ნუ შევცვალოთ მიხრტულობა რა შეაშია და თანმიმდევრობა დავწეროთ ჯერ. 1.45, შემდეგ 9.2, 9.2 და შემდეგ 3.1 მიასედი. 3.1 მიასედი. ეს ყველაფერი ეხლა ხარიშებში არის ის მივითოთ, ანუ nameWithOwner დავწეროთ მათი 10-ის რაღაც კონკრეტული ხარიშები. უფრო მარტივდება ასე გამოსახულება. მარტივ დასათვლელი ხდება 10-ის მერვე ხარიში მოდის ჯერ. შენ გემოდა 10 - 12 ხარესખી და ბოლოს რაულდება 10-ის - 15 ხარესხზე. 10-ის - 15 ხარესხზე. ახლა ეს არის ასე თუ ისე გამოსადეგი და რა თქმა უნდა 10-ის ყველა ხარესખી გვაქვს ერთ ხარეს. საერთოდ შეგვიძლია ფრჩხილებს კი გავუკეთოთ ამას და ხარესის garaჟში მოყვი წევრები გვაქვს მეორე ხარეს. შეგვიძლია გავამართოთ თუ გვაქვს ну ertegi epudzeda gwaq's kidets amshemtkhovashi mashin matchvenoblebi ikribeba rotsav amravlobit 1.1-ze on tskhadia ameton esikneba 10 x 800 plus minus 12 ameton minus 12 da plus minus 5 anu minus 5 ekhar es qualp'eri rats martskhniva shegvizle ubravot gadmotserots an shegvizle gamotsvots moni da bare shedegsta ucer kalkulatoris gamoviqeneb eseki gwaq's 1.45 gamravlobuli 9.2-ze 9.2-ze da gamravlobuli 3.1 miasetze სამ ზედერტ მესეთზე. ესე იგი, ეს არის ეს უდრის 40 მთელ და 1534-ს. ესე იგი, 40 მთელი და 1534.1000-ს, თუმცა ამдень ის თქვა, არ ვიცი საჭირო თუ არა. ეს გამროვლებული აი ამ რიცხვიზე. ეხლა თუ გავამარტივებთ ხარისხის მაჩვენებელს, მაშინ მივიღებთ 40 მთელი 100, კი არა და 1534 გამროვლებული ^ 8 - 12 - 4-ა -5 კიდევ -9. ესე იგი, 10-ის -9 ხარისხზე. შესვლა ვიფიქროთ რომ ეს არის უკვე დასრულებული, ამохსნილი, მაგრამ არ არის ასე, იმიტომ რომ კიდევ რაღაცა გასასწორებელი. სტანდარტული ჩანაწერია რა ეს? ჩვენ გვინდა სტანდარტული ჩანაწერი გავაკეთოთ. ეს რომ სტანდარტული ჩანაწერი იყოს, მაშინ აი ეს რიცხვი, აი აქ, აი ეს რიცხვი უნდა იყოს 10. ან მეტი უბრალოდ, ან მეტი ანტოლი უნდა იყოს 10-ზე და ნაკლები უნდა იყოს 10-ზე. ციფრი უნდა იყოს ну ашкалада сэгეს არ არის 100 ნაკლები 40-ი. ამ ადგილში სტანდარტული ჩანცერის სისტიკი გჭირდება რა, რომ გვეწეროს ჯერ რაღაცა რიცხვი, რომელიც 1-ზე მეტი ანტოლია და ნაკლები 100-ზე და შემდეგ მოდიოდეს 10-zilla distertili და შემდეგ მოდიოდეს უკვე დანარჩენი ყველაფერი. ამიტომ ერთი ციფრი უნდა დავწეროთ აქ, 20-40-ის მაგვირად უნდა გვეწეროს ერთი ციფრი, აქ ორი ციფრი წერია. ну ашкалада ორი ციფრი წერია მეტი ანტოლი 100-ზე, ხო? ამიტომ გჭირდება რომ ეს იყოს ნაკლები 100-ზე და მეტი ანტოლი 1-ზე. როგორ გავაკეთოთ ახლა ეს? sao კეთესო გზა არის რომ სტანდარტული ჩაწერის სახით ჩაწერას როგორც ვაკეთებდით აქამდე ალბათ გინახავთ ვიდეო, ისე მოიქცეთ. ეს არის იგივე რაც 4.01534 გამომრავლებული 10-ზე. ანუ ეს არის ერთ-ერთი გზა, ხომ? 40-დან 4-ზე როგორ გადავიდე? 40 არის 4-ჯერ 10. ამისთვის ძიმ უნდა გამოვიציო მარცხნივ და ეს გამომრავლო ანუ 10-ზე. ესე იგი 10-ზე თუ გამომრავლე dat haben sie mir gerade auszieh marxchniu arapheri ar shemi tslia kho faktori 10-ze gameqria da gamimravlebia meti arapheri aminto meorenaira chegvizlets chavtserit ase es aris 4.4 mere 4-is mere rats modis qvela is tsifri anu 4. mere tsifrevi da gamorolobuli 10-ze es qvelper gamorolobuli 10-ze pirlvel kharisqhi es igi rats gamorolobuli rats 10 gamorolobuli aiamaze da gamorolobuli 10-ze minus mets kharisqhi kho ანუ ეს 10 ხარისხებში შეგვიძლია ახლა შევკრიბოთ და ეს იქნება 10 პირველ ხარისხში გამრავლებული 10-ის მინუს მეცხრე ხარისხზე ანუ იქნება 10-ის მინუს მეორე ხარისხში, იმიტომ რომ ხარისხები შეიკრიბება. ესე იგი, გამოგვივიდა რომ გვაქვს 4. ეს რაღაცა რიცხვები რაც არის გამრავლებული 10-ის მინუს მეორე ხარისხზე. და ეს არის სტანდარტული ჩანაწერი. იმიტომ რომ აკმაყოფილებს ყველა იმ მოთხოვნას, ყველა რა ერთი მოთხოვნა არის, რაც სტანდარტულ ჩანაწერს აქვს. არგესნა გამოგესახა ასევე როგორც 10 წილადის სახით და სტანდარტული ჩანაწერი სახითაც ხო 10 წილადის სახით ჩაწერისას ამის გამროლება და გაშლა მოგეთხოვება ანუ უნდა გადავომრავლოთ ესენი ერთმანეთზე ზუსტი რიცხვი უნდა უწეროთ და არ ახარიშებით ზუსტად ახარიშებითაც ზუსტია მაგრამ პირდაპირ რიცხვი რომ მივიღოთ ამიტომ ჩამოწერე ამ ციფრებს რაც აქვს და ეხლა შევხედოთ ამ რიცხვს ამ 10 წილადით ვიწყებ თავიდან ვიწყებ აი ამ 10 წილადით წერტილი აქ არის და ყოველთვის როცა ოფთადზე ან გამრავლებთ <seller> 10-ის - 1 ხარისხზე ეს სულ ერთია. ძيمه გადავაქვს მაშინ 1-იც მარცხნივ, ხო? ესე იგი 10-ზე 10-ის - 1 ხარისხზე გამრავლება იგივეა, რაც 10-ზე გაყოფა. ამიტომ ამ შემთხვევაში ძيمه გადმოვაქვს ჩვენ 1-ით მარცხნივ და აქ გამრავლებთ 10-ის 0-ით მეორე ხარისხზე. ანუ შეგვიძლია თქვათ, რომ ყოფთ 10-ის მეორე ხარისხზე. тезрасмишнос ახლა მძიმე რამდენი თუნა გადმოვიტანოთ 1 10-ის პირველ ხარესხზე გაყოფით თუ 1-ით გადმოვიტანეთ მძიმე მაშინ 10-ის მეერვე ხარესხზე გაყოფით უნდა გადმოვიტანოთ 8 ხო ანუ 10-ის მინუს მეეროზე უბრალოდ ესე იგი 8 8 ადგილਿਤ გადმოგვაქვს ასე თქვა მძიმეan წერტილი როგორც კინათ შეგვიძლია ეს დაიმახსოვროთ ეს არის ძალიან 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 პატარა რიცხვი მინუს ხარესხი ამიტომ ნუ უნდა მივიღოთ თუ გამომრავლობთ ესე იგი უნდა მივიღოთ წილერიჭვენ და გადავიტანოთ უნდა მარცხნივ რა მე რიცხვის તો გამომრავლობთ იმ რიცხვით და პატარას მივიღებთ ეს რომ დაデვიტი ყოფილიყო, ხარისხი. მაშინ ძალიან დიდი რიცხვი უნდა მივიღოთ, ხო? და ძიმეს მარჯვნი გადავიტანთ. ეხლა ეს არის 4 მცელი და რაღაც რაღაც რაღაცა და ეს რო გამრავლდება 10-ის მინუს ხარისხზე, უფრო პატარა რიცხვი უნდა მივიღოთ. ანუ მე მინუს მეერეზე ამრავლდება, ამიტომ ძალიან პატარა რიცხვის მივიღებთ. ესე იგი 8 ჯერ უნდა გადავიტანოთ 10-ის ნიშანი მარცხნივ. ერთხელ გადავიტანთ ძიმეს მარცხნივ და მოვდებთ 0-ს. და ესე უნდა გავაკეთოთ სულ 8 ჯერ, ხო? ესე იგი, დავმოწოთ რამდენი 0-ი? 1 2 3 4 5 6 და 7. 7 0 დამოწეთ აკეთეთ. он цერტილი. და თვალსაჩინო რომ იყოს, წერტილის შემდეგაც ნულს წერთ ხოლმე. ესე იგი, თუ ამ ციფრსაც ჩავთვლით, ჯამში გამოგვივიდა 8 ციფრი. ესე იგი, 8-ში 0 და ეს ციფრი. თუ გამოგვივიდა ჯამში 8 ციფრი. მოდი გავიმეოროთ მაინც. 1 2 3 4 5 6 7 და ესეც. ესე იგი, ამის გასაკეთებლად საუკეთესო გზა რა არის? დავიწყოთ აქედან. და გადმოვიტანოთ ეს 1-ით, 2-ით, 3-ით, 4-ით, 5-ით, 6-ით, 7-ით და 8-ით. აი ყველაზე კარგად ესე შეიძლება წარმოვიდგინოთ, რა ხდება როცა 10-ის მეორე ხარზე ყופც. ანუ ამoverline-ის 10-ის მინუს მეორეზე. მივიღებ тайმრიც ხსს. ასეთ რიცხვს დანახვისას ხვდებით თუ რატომ არის სტანდარტული ჩანცერის საჭირო, იმიტომ რომ, ну, ამ რიცხვში ჩანცერი ძალიან არაკომპაქტურია. ნაკლებად გივსას დაიკავებს თუ ჩავწერ სტანდარტული ჩანცერით და რომ თქვენს უკეთ გგექმნებოდა როცა ხარეს შევხედოთ. ეს უფრო რთული დასაწერიცაა და ახსაქმელი და რთულია. შეიძლება ზეთმეტი ნული დავიმახსოვროთ და დავწეროთ, ან პირიქით მოვაკლოთ ნული, ხომ? ამ შემთხვევაში რიცხვის CD-ის გასარკვევად ნულებს თვლა გიწევს, მოკლედ. რაც არის შედარებით ნაკლებად მოსახერხებელი. გვაქვს რამდენი და გავთვალოთ, ხო, რაღაც 1 2 3-ის ამ შემთხვევაში უნდა დავთვალოთ რამდენი ნულია. და მივიღოთ ხში რაც შევთო მასთან. მაგრამ უფრო მარტივი ახსაქმელი ხდება რიცხვის CD და როცა მას წერთ სტანდარტულ ჩან წერში და 10 ხარეს შეგვიყენებთ.